ხელაგემო ნება ჭირდება ამის სამოსის არჩევას როდესაც იცი რომ მთელი არასველი არ შეჭება თანზე მარა მაგიოში თუ გაჭირდა აისა ნახერხი და სილიშანა ლევანდელ ლელოში ახენკილი კინჭით გავტენი Tenti unda iqos nomeri 3. Safanti nomeri 9. Svai ara. Imiza rom es 3-ger 3 aris 9. Da svanazal svaperi khma yekneba. Dasamali akhlagi. Это феноменальная история. Уамравит отприч. Хапалеонис. Кутузовис. Череклеморис. Халцаде Македонелис. Харанагледия ჩვენი. Семовис. Семовис царауша. Сайдвло шенахва амдрос. Упирвелис сазунавия. Семовис не არ გავთქვა. Семовис тацвардия тамо. Мара историяш ყველაში. Thank you.
მე წაცა და 15 წუთიდან საზოგადოება იკავებს მისმის ადგილ შარაზე, ანუ ტრასაზე. ტრასა, რა თქმა უნდა, უკაცრავად ვარ, მარა იკედება. აქედან ზოგიერთი თვითონ სეირაის მაყურებელია, მარა სინამდვილეში ჩასაფრულია. მეხუთე კოლონა ესე იგი. ფაცმა არ იცის, როის შევილია მურჩი და ვის მიეხმარებია. შენ ქალაქელი რომ გახდი, ვიცი ხარ დღეს? მაგას გეტყვი. რომ გავარდება მურჩი? ამ ჩამოსულს კი იგი ხარ, რომელია თემავდება, მე ექნოლოგი. ხედავი მას? ყველდეს ყობა ამავას. ამოგვიცია, ჰევი გამოდეს და ბუტე თავზე ფოლიატაში. Дальше где мы где? Каче, спини сама гишной. Ора игон сацви да он чапли на валероши. Ора иго. Расхае, иди, расхади, иди, солай роми. А? Да, ну ида. Мати акла, грамита ма тхали да, грамита. Расха кане гата фори, асте саргушови двагутера. Ха да, ха, гавардеба бут. Ин сам дгес ар шевидес. Элобурчи да. Мофлиари динос. ამ შეერაზე გარება არ ეგრისო. ქალების და კაცათხოვერების განა. ხალხო, რა ვიცი, დაიმახსოვრე, ჩესკამეთი. იცოდე. ბურს მევიგდებ თუ არა, სამარკი თალყა სანამ ატასარგე ვიაკე.